მწნილისა და მურაბის ფესტივალი მარნეულში სხვადასხვა სახეობის მწნილისა და ტკბილეულის დაგამოვნება დღეს მარნეულში ნებისმიერ მსურველს შეძლო. მარნეულის სასურსათო ქარხანამ ტრადიცია არც წელს დაარღვია და გურმანებს ნამდვილი დღესასწაული მოუწყო. Ბევრი ტკბილეული მურაბა ჯემი და მწნილი გურმანებს დღეს მარნეულის სასურსათო ქარხანა მარნეულში უმასპინძლა. ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე მწნილისა და მურაბის სპეციალური კუთხეები მოეწყო, სადაც სტუმრებს მარნეულის სასურსათო ქარხნის უგემრიელესი ქართულ ნედლეულზე დამზადებული მწნილის სხვადასხვა სახეობებისა და მურაბის დაგემოვნების საშუალება ჰქონდათ. სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ფესტივალის ორგანიზატორების ინიციატივით ქარხნის პროდუქცია სპეციალურ ფასად იყიდებოდა. Sada murabis festivalis parkovši, mocchopili gvoks mznilis da murabis kutxebi. Sada snebis mier mosul stuma, sašuale baksom da agemonos marneuli sasursato karkhnis 100% kartuli da naturaluri produktebi. Da aseve sheidzina specialur fasa. Marneuli sasursato karkhana 2007 წლიდან მარნეულში არის დაფუძნებული და აწარმოებს ქართულ პროდუქციას. დღევანდელი დღეს სწორედ ამის აღსანიშნავად არის მარნეულის მურაბისა და მწნილის ფესტივალი უკვე გადმოინაცვლა ქალაქ მარნეულში. ჩვენთვის ორ მაგაცა პასუხისმგებლოა, ვინაიდან ადგილობრივი წარმოებაა. საქართველოში წარმოებული ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ და მარნეულის გამგებელმაც დააგემოვნეს. Ამ საწარმოში არის საკმაოდ დიდი პოტენციალი. Ძალიან კარგია, რომ ესეთი გამოფენებს აწყობენ, ესეთი რეკლამირება ხდება პროდუქციის. პრინციპში არ ჭირდება განსაკუთრებული რეკლამირება, იმიტომ რომ საკმაოდ ცნობილია ეს პროდუქცია. ჩვენ სამომავლოდ მარნეულშიც, ბოლნისშიც, გარდაბანშიც გეგმავთ იმ პროდუქციის გაზრდას, რაც ჭირდება რეალურად ამ საწარმოს. ეს არის კიტრი, პომიდორი, სხვადასხვა ბოსტნეული, სხვადასხვა ხილი. მოსახლეობა აგემონებს ადგილობრივ პროდუქციას და ორმაგი დაგეწყვას იმდენად, რამდენადაც პროდუქცია ნაწარმოებია ადგილზე, მარნეულში და ადგილობრივ მოყვანილი მოსავლით არის დამზადებული. მნიშვნელობა ძალიან დიდი არის ასეთი ქარხნების არსებობა, იმდენად რომ გლეხობა და ფერმერები და მოსახლეობა ხო საშუალება იქნება თავიანთი მოწეული მოსავალი ადგილზე ჩააბარონ და მიიღოთ უფრო შემოსავალი. ფესტივალის ორგანიზატორებმა დღეს სტუმრების განწყობაზეც განსაკუთრებულად იზრუნეს. ფესტივალის მუსიკალური პროგრამა ანსამბლმა მოძახილმა გააფორმა. ბავშვებმა კი ნამდვილ ზღაპრულ სამყაროში გადაინაცვლეს, სადაც მათ ბევრი ტკბილეული და საყვარელი ზღაპრის გმირები დახვდათ. განსაკუთრებული მოწონება კი ანიმატორებმა და ქუჩის თეატრის მსახიობებმა დაიმსახურეს. ყველაფერი არის ძალიან კარგი, ძალიან მომეწონა ეს მურაბები და ყველაფერი იყო, ყველაფერი იდეალურად. Да, არის ძალიან სასიამოვნო აკოფნა და ძალიან მომწონს. მურაბისა და მწნილის ფესტივალი ქალაქის საიუბილეო დღესასწაულზე რუსთავში გადმოინაცვლებს. ფესტივალი რეგიონებში ტურიზმის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით იმართება.